Aldezum Catresi, rezoluția de alianță, ori accente, bit, ori miti, tebe, bit, amișe, sahem, unde dau, oțaubari, tristul marșii de asta, colmida, pila, pila, și cea cu toba, serviu, ci fladze, strategia amașene bliste, evri, strategia amașene beli, lelo, da, sua politicului partiei, bi, arian, liberale, bis, europis, liberale, bis, ogehis, evrebi, da, da, lem, niște lovani, documente, ichna, mi rebuli, serviu, ci fladze, rogo, ci sigur, za, da, da, ma, și odlia, ubasu, hos, ce, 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 Dalem niște lovani era gat cum unde este mult de bebi, de când s-a de bebi, romelis că câte europis liberal tăjgupi dând, da ist ori accente bi, situații italian detaluri dăm capio analizi, da pildă primiti te bebi rari, să aflăm niște lovani rom cu anam găgetos, gaza cu trebuie mașină de sat să cartos președinti sau trecere europarlamentit a vada situat camova europeli politicos a bistine și magra, eti ramindă kithot, aiam niște lovani doc Uments rogurt armogit geniat, rogur șehtoba kartuli ocneba. Po, primul rând, și documente are situații cu Italia, Cuave, Amas, Cuave, Cagar, Cuia, Rodesat, Europa, Lebi, Mouțo, Deben, Kartul ocneba, Spirde, Pira, Seti, Situat, Roșet, Uitet, Clirti, Ruset, Tan, Șet, Uitet, Sabut, Aji, Tvenic, Organis, Tvenic, Organis, Sabut, Aji, Gata, Uisuplet, Polit, Patim, Rebi, Șet, Uitet, Ai, Hvela, Tinan, Deben, Itzreba, Seti, Mouțo, Deben, Roșet, Uitet, Șet, Uitet, Șet, Uitet, Am avut drus, Ratkmonda, documente, Stavši, Aris, Ratkmonda, Haldacera, Sakartolos, da, Kartoli, Haldis, Eurointegrații, da, NATO, Zgazaz, de Picro, Polo, drus, Gantare, Bulma, Gansa, Utrept, Morgan, Epma, Sabut, Polo, Tvetiga, da, Auses, Europe, Rebis, Motmine, Bis, Fiala, și da, Aseti, Text, Aseti, Rezoluția, Mecha, Specialul, Radau, Hede, Sua, Europul, Practie, Bis, Liton, Aldes, Rezoluție, Aseti, Tau, Rezoluția, Aseti, Tau, Rubis, Martar, Opila, Mirebuli, Hakartul, Iosneba, da, Bidimadloba, Aldes, Rom, Aesek, Argat, Icnobenda, Gaitnes, Samsuharot, Kartul, Iosnebis, Rusuli, Pune, Bada, Gideveha, și de informația asta, Smorko, Bidimad, Sukushin, Bibiret, oficial, Urat, Migu, Aldem, Daldeși, Gideveha, Tala, Umșnau, Ormot, Semete, Europul, Partia, Aris, Gaitiane, Bulu, Anubis, Pormire, Basahtane, Euro, Parlament, Prezident Macron, Partia, Romilic, Eurocaușiris, Prezident, Icvacnis, Prezident, Icare, Kuala, Pertan, Ertad, și Radkma Undata, Kidev Ramdenime, premier ministri al desului Cupidan, Othmut Zemeti, Europeli, Eurocamșuris, care ne-a bis ministre, Hakatul Maxim, Hasan Dadkoz, Arab Prispasia, Charles Pasia, Gasușem, de către rezoluție, aseti rezoluție, Bitsteba, formireba, șemdec politic, este Europa, și imi dobro. Chidevert, Europa parlamentară, bi Naționalul Parlament, este Europa, ministre, bi premier ministre, bi aba, visa, azi, situalistine, pentru tot, scosul, stat, aseti, documente, bi rezoluție, stat, esari, bi amaze, da, puțin ne bicem de cucă politică și am șapte, da, n-a bicem, bi scadat, ma, hteba, am tom, esari, მნიშვნელოვანი ერთი ცხრილ და ნუ სამწუხაროა რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას მიეკრა უკვე მაპატიე ჯარგონისთვის საბოტაჟნიკის სახელი ეს ნამდვილად გასახარი არ არის როგორც შემთხვევა თანაც საკუთარი ქვეყნის ევროინტეგრაციის საბოტაჟნიკის სახელი საკუთარი ქვეყნის ევროინტეგრაციის საბოტაჟნიკი და მოეშვით რუსეთთან ფლირტს წარმოიდგინეთ ნუ აი ესეთ და ერთხელ ეს ვიტყვი რომ Procesul documentului scușinț în samușor grupe și fanhilua Honda, da, ჩვენ salapegi au mașină, ali șem dani, da, idimadlo base, sva al desce, partul partii, psihicimet, tavisul leba, zelul republică, tavisul democrat, economic, sasevem, monziluba, mire, șestore, bepsi, da, se șem de hot, de text, de uprodam zimda, ce ni europeli, colegi, bis, hridani, doar ce mai intuitiv, tropul diplomat, iuri, da, se uhvat, ce alepsi zed medii ar mogu vides, ma gram, uprodam zimda, text, cum am fed, ap, sa echit, hed, gide, vas, nas, pot, epiro, fida, pișet, cu tot sabotaj, șet, cu tot rusetan, plit, gata, super, gata, super, polit, patim, repita, șem de ho, ai hutri, muco de bari, sta, hutri, hutri, Patrick Sergo, mă zic, am uchit, am uchit, am uchit, am uchit, am uchit,
უკაცრავად მაპატიეთ, წაუკითხავ მაყურებელს ერთ ჩანაწერს ამ რეზოლუციიდან. რუსეთთან ფრენები, რომ ძალიან დიდი საფრთხის შემცველია და მინიმუმ ამორალური არის, ეს მეორე მხარეა. ახლა, როდესაც სასტიკომს აწარმოებს რუსეთი უკრაინის წინააღმდეგ და გუშინაც საშინელი დაბომბვების ქვეშ იყო, მათ შორის კიევი, ეს ხომ ყველასთვის გასაგებია, მაგრამ მათ ვინაც ვერ გაიგო, რას ითხოვს ჩვენგან ევროპა და რატომ ითხოვს, რომ რუსეთთან დაახლოება არის ახლა მიუღებელი, ეს ჩანაწერი ძალიან კარგი საუბრობს ამის შესახებ. 2022 წლის 28 თებერვალს საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომელთა შეიცვალა გადაწყვეტილება, შედეგად დაწესდა შემზღუდავი ზომები, რომელიც ევროკავშირის საჰაერო სივრცის რაიმე ფორმით გამოყენებას უკრძალავს რუსულ ავიაგადამზიდებს. რუსეთში რეგისტრირებულ ნებისმიერ თვითფრინავს, ნებისმიერ არარუსულ თვითფრინავს, რომელიც ეკუთვნის რუსეთის მოქალაქეს ან რუსეთის ფედერაციაში რეგისტრირებულ იურიდიულ პირს, ორგანოს ან დაწესებულებას, ან სხვაგვარად კონტროლდება მათ მიერ. Სწორედ ამიტომ ისინი მწუხარებას გამოთქვამენ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებაზე რუსეთის ფედერაციის მიმართულებით პირდაპირი ავიარეისების აღდგენის შესახებ. Anu, ეს წესები, რომელიც ევროკავშირმა საკუთარ თავს და საკუთარ მოკავშირეებს დაუწესა, აუცილებლად უნდა დაიცვას ყველამ, ვისაც ევროპის ოჯახში შესვლა უნდა, ხომ? ეს ხო 2-2-4-ია. Და აი დემონსტრაციულად ახლა საჰაერო სივრცის გახსნა რუსეთისთვის იყო თუ არა პირდაპირი საბოტაჟი? Კი, ზუსტად ამაზე საუბრობთ. ხო, ზუსტად ეს ვიგულისხმა, როდესაც ვთქვი, რომ ეს აღმოჩნდა ბოლო წვეთი, ბოლო განვითარებული მოვლენები, ხო, თავის რუსულ კანონთან და შემდეგ გაგრძელებებთან დაკავშირებით, ხომ? დიახაც ეს იყო ბოლო წვეთი, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო ცდილობს რუსეთისგან იზოლირებას, მთელი მსოფლიო ცდილობს რუსეთის დასუსტებას და ეს არის განაცხადი ქართული ოცნებისგან, რომ მათ აირჩიეს რუსული გზა. ამიტომ არის ეს პოლიტიკური, ასე ვთქვათ, წარგამყოფი, ხო? ეს არის პოლიტიკური დაწყვეტილება, ხო? პოლიტიკურად და ეკონომიკურად რუსეთთან მიბმა, ზუსტად ეს არის ფლირტი შეწყვიტეთ, როდესაც ამბობენ ჩვენი ევროპელი კოლეგები, მაშინ როდესაც ყველა ცდილობს იზოლირება რუსეთის ბანახში რჩება ბელორუსი, საქართველოს ხელისუფლებას ამწუხაროდ, ნალის სირია, ირანი და ასე შემდეგ. ხა და შემდეგ შესაბამისად, ხა თუ ევროპაში გინდა, უნდა იყო ჩვენთან, ხო? ამბობენ ევროპელები მარტივად, რომ თქვა, ჩვენი წესები უნდა გაიზიაროთ, ჩვენი მიდგომები, ხო, ევროპული ცივილიზებული დასავლური. და თუ გინდა ირანის და ბელორუსის ბანახში ყოფნა, კი ბატონო, წავდი ირანის და ბელორუსის ბანახში და გაიზიარე ირანის, ბელორუსის, პუტინის და სირიის და ბაშარ ალ-ასადის წესები, ხო? ამაში თავისუფალი ხარ, ხო? ძალიან მარტივი არის არჩევანი და წყალგამყოფიც არის სრულიად კაფიო ახლა დღეს. და თუ კი აქამდე ევროპელები ამას უფრო ფუთავდნენ დიპლომატიურად, დღეს პირდაპირ გეუბნებიან, ხო? კი, პირდაპირ გეუბნებიან და ნუ აი პირდაპირ ახლა ეს კიდევ დიპლომატიური ტექსტიც აღარ არის მათი ამბი, ასე ვთქვათ, ხო? როცა ხელისუფლებას ასე ევერაგებიან, რომ შეწყვიტე რუსეთთან ფლირტი, შეწყვიტე შეიძლება საბოტაჟი და სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერია, კიდევ ერთხელ ჩაგვამატებინ ეს, ხო, იმიტომ რომ ბევრი რეზოლუცია მიღებული იცით ივანიშვილის ოლიგარქიულ რეჟიმში და შესაბამისად აქაც თვითონ ევროპელებმაც გაიზიარეს და სახელობითად კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, ჩაამატეს საბუტაჟი, შეწყვიტეთ, რაც გულისხმობს ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმის მართველობას და შენარჩუნებას და ხელშეწყობას, იგივე ფენების აღდგენას რუსეთთან და სხვა და სხვა, ხო? ანუ ყველაფერია მოცული ფაქტობრივად ოლიგარქიული რეჟიმი რო არის ამას წუხან, რუსეთთან რომ დაახლოა ქართული ოცნება ამას წუხან, პოლიტპატიმრები რო ყავს, მიხეილ სააკაშვილი, ნიკა გვარამია, ახალგაზრდა აქტივისტი დაემატა ეხა ლაზარე ნეგრიგორიადისი, ხო? ანუ ყველაფერ ამაზე ხუხან ძალიან კარგად იციან და ერთადერთი დიაგნოზი და ერთადერთი გამოსავალი ეს არის, რომ ეხლა ან თუ გინდათ ევროპაში უნდა ითამაშოთ ჩვენი წესებით და რუსეთს უნდა შეეშოთ და ნუ თუ არ მინდა თქვენს ხელისუფლებას იყოს რუსეთთან, ორი დასკვნის გამოტანა შეიძლება ამ კიდევ ერთხელ კიდევ უფრო რეზოლუცია ერთი, რომ უპირობო მხარდაჭერას უცხადებენ ქართულ ხალხს ევროპის და ევროკავშირის და ნატოს გზაზე და ინტეგრაციის პროცესში და მეორეს მხრივ ამბობენ, რომ ეს ხელისუფლება ქართული ოცნების ადგილი არის რუსეთში. ამიტომ ჩვენ ქართულმა საზოგადოებამ, ქართველებმა, ამომრჩევლებმა, ყველამ უნდა გავაკეთოთ არჩევანი, გვინდა რუსეთი და მათი რეჟიმი ქართული ოცნება, თუ გვინდა ევროკავშირი, ნატო
და ამ რეჟიმის გაშვება. Ხო, აი ეს მარტივი არჩევანი უნდა გავაკეთოთ ჩვენ უახლოეს მომავალში. ეს არის მთავარი, რასაც ყველა პრინციპში უკვე ღიად ამბობს და არავინ მალავს ამ დამოკიდებულებას. და ამ ფონზე როგორ აღიქვამთ ახლა პრეზიდენტის მოახლოებულ ვიზიტს ევროპარლამენტში, იმის მიუხედავად, რომ იქ არ იქნება დებატები, გამოსვლები, ეს შემჭიდროებული ფორმატია, სალომე ზურაბიშვილს ექნება თავისი სიტყვა, მაგრამ ჩვენ ნახეთ ძალიან სწორი აქცენტები 26 მაის პრეზიდენტის მხრიდან. Როგორ ფიქრობთ, აი ესეთი ზუსტი და მწვავე, მაგრამ ზუსტი შეფასებები იქნება თუ არა საკმარისი სალომე ზურაბიშვილისთვის ამჯერად ევროპარლამენტში? ხომ არ უკავშირდება მისი ეს გააქტიურება სწორედ ამ ვიზიტს და ხელცარიელი თუ ჩავა სალომე ზურაბიშვილი, მაინც დაშ დაუკრავენ მას ევროპარლამენტში? რა პოლიტიკურ პროცესებს ვადევნებთ თვალყურს და მინდა კითხოთ ასევე ქართული ოცნების რეაქციაზე, დღეს გადაწყვიტეს, რომ ერთგვარი სიფრთხილე გამოიჩინონ და პრეზიდენტი არ გააბრაზონ, რომ სალომე ზურაბიშვილმა უეცრად არ გადადგეს ის ნაბიჯი, რისიც ყველაზე მეტად ეშინიათ, შეიწყალოს პოლიტპატიმრები. ხო, ну სამწუხაროდ მე ადრეც ვთქვი და ახლაც ვამბობ, რომ ილუზიებში ნუ ვიქნებით, არ შეიწყალებს სამწუხაროდ სალომე ზურაბიშვილი ნიკაკვარამიას, იმიტომ რომ ამის გაკეთება რამდენიმე ძალიან ბევრი დრო ქონდა, ძალიან ბევრი მოტივატორი ქონდა, არაერთი ევრო რეზოლუცია, არაერთი ევროპარლამენტარების არაერთი მოწოდება და ნუ საკმარისზე მეტია იმისთვის, რომ მას ეს ნაბიჯი გადაეტყა. სამწუხაროდ სალომე ზურაბიშვილი არ გადადის ეგრეთ წოდებულ წითელ ხაზებს ივანიშვილთან. ის შემოიფარგლება მხოლოდ ხარიბაშვილის არ ვიცი და ყობახიძის და მდინარაძის კრიტიკით, ხო, ახლა და ჩვენს კარგად ვიცით და ევროპაში კარგად იციან და ვის დაკარგვია საერთოდ ან ხარიბაშვილი ან ყობახიძე, ხო, ამ ქვეყნის მთავარი თავსატეხი და ტკივილი არის ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად და მე არ ვარაუდობ, რომ ის შეიწყალებს და რომ შეეწყალებინა, აგერ მიდის უკვე და უნდა გაეკეთებინა ეს. უფრო მეცაც გეტყვით, ახლა აქ 40-ზე მეტი პარტიის წარმომადგენელია და მათ შორის მართველი ევროკავშირის ქვეყნებში მართველი პარტიის წარმომადგენლები და არაერთმა მკითხა და მეც და ჩვენ დელეგაციის წევრებსაც, რომ რატომ არ ასრულებს ხალატონი ზურაბიშვილი ევრო რეზოლუციებს, რომლებიც ევროპარლამენტის სახელით მიიღეთ, რატომ არ ასრულებს ჩვენს რეზოლუციებს, ALDE-ს რეზოლუცია გახსოვთ ბრატისლავაში, რომელიც მივიღეთ გასული წლის ბოლოს, ასევე პირდაპირ სალომე ზურაბიშვილს, რომ მოუწოდებ და გამოიყენებინა თავისი დისკრეციული უფლება ნიკო გვარამიას და მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში, რატომ არ ასრულებს ამ ეს კითხვები? კი ბატონო.